დროჩენი საუბრის თემა არის შარდის ბუშტის და წინამდებარე ჯირკვლის სიმსივნური პათოლოგიები. ჩვენი სტუმარი კი კლინიკა MMT ჰოსპიტლის დამფუძნებელი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი, ექიმი უროლოგი, ონკოლოგიური უროლოგიის ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი გურამ ქარაზანაშვილი. მოგესალმებით ბატონო გურამ. მოგესალმებით ბატონო გურამ. დიდი სიხარულე ყოველთვის ჩვენთვის თქვენი მოსვლა, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან საინტერესო და ახალ ამბებს ვიგებთ, რაც არის ხოლმე ონკოლოგიაში და ჩემ პატრიცემულ რადიო მსმენელებს მინდა უთხრა ესეთი სასიხარულო ინფორმაცია. გადაცემებს ვიწყებთ აი ამ ინფორმაციით, რომ ბატონი გურამის მიერ ჩატარებული იქნა უნიკალური ოპერაცია. ამ ოპერაციით დაინტერესდნენ ამერიკელი მედიკოსები. პროფესორი გურამ ქარაზანაშვილი არის პირველი ქართველი ექიმი, რომლის მიერ ჩატარებულ ურთულეს ოპერაციას ვიდეო დემონსტრირების საშუალებით ამერიკის უროლოგთა ასოციაციის კონგრესზე იხილავენ და მის დღის წესრიგშია ეს ოპერაცია შეტანილი და მე მინდა მოგილოცოთ ბატონო გურამ ესეთი წარმატებული და კარგი ოპერაცია და ჩვენ რადიო მსმენელებსაც მინდა ცოტა დეტალურად ვესაუბროთ ამის შესახებ, იმიტომ რომ ყოველი სიახლე ონკოლოგიაში და უროლოგიაში ნამდვილად ახლოებს ონკოლოგიური პრობლემების დამარცხებას და ეს ყველა იმედის თვალით უყურებს ყოველ სიახლეს ამ დროს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი ეს შედეგი. მოკლედ, ბატონო გურამ, გვიამბეთ, რა ოპერაციაზეა საუბარი და თქვენ როდის მიემგზავრებით ამ კონგრესზე დასასწრებად? დიდი მადლობა ბატონო ზურა და დიდი მადლობა კვირის პალიტრის რადიოს დღევანდელი ეთერისთვის. დიახ, მართლაც ჩემთვის ზედმეტი თანდაყოლობის გარეშე ვიტყვი სასიხარულო, მაგრამ ეს არ ამარტო ჩემთვის, ფიქრობ ქართული მედიცინისთვის და ქართული უროლოგიისთვის და ქართული ონკოუროლოგიისთვის ზოგადად სასიხარულო ფაქტი უნდა იყოს, როდესაც საერთაშორისო მასშტაბით ჩვენი ქვეყანა იქნება ძალიან მაღალ დონეზე წარმოჩენილი. კერძოდ, საუბარი არის ერთ-ერთ ყველაზე აგრესიულ და რთულ დაავადებაზე, როგორც არის შარდის ბუშტის კიბო. შარდის ბუშტის კიბო ძალიან სწრაფად იწვევს ადამიანის სიკვდილს, რის გამოც მას ჭირდება ძალიან აგრესიული მკურნალობა. დღეისათვის შარდის ბუშტის კიბოს მკურნალობა, რადიკალური მკურნალობა რჩება მხოლოდ და მხოლოდ ქირურგიული. არც ერთი სხვა მეთოდი, სხივური თერაპია, სხვადასხვა სახის ქიმიო, იმუნო თუ სხვა სახის თერაპიები არ წარმოადგენს დღეს შარდის ბუშტის კიბოს რადიკალური მკურნალობის საშუალებას. ანუ ქირურგიულ ჩარევას რჩება ასე ვთქვათ, შარდის ბუშტის კიბოსგან ადამიანის გადარჩენის ერთადერთ საშუალებად. შესაბამისად, დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ ეს ქირურგიული ჩარევები ტარდებოდეს მაქსიმალურად კომფორტულად პაციენტისთვის და ნაკლები გართულებებით. მაშინ, როდესაც ეს ქირურგიული ჩარევა შარდის ბუშტის კიბოს გამო ითვლება ერთ-ერთ ყველაზე რთულ ოპერაციად, არა მხოლოდ უროლოგიაში, არამედ მთელს ონკოქირურგიაში. ეს არის ურთულესი 7 ხანდახან 8-საათიანი ოპერაცია, რომლის დროსაც ხდება შარდის ბუშტის და მის გარშემო მდებარე ყველა, ასე ვთქვათ, პოტენციურად საშიში უბნის სრული რადიკალური ლიკვიდაცია და ამის მერე, როდესაც ისმება საკითხი ხელოვნური შარდის ბუშტის ფორმირების. და ამ ხელოვნურ შარდის ბუშტს ჩვენ, ასე ვთქვათ, ნაწლავისგან ვქნით. მაშინადამე ეს ოპერაცია შედგება ორი უდიდესი ნაწილისაგან. ეს არის ლიკვიდაცია შარდის ბუშტის, პროსტატის, ლიმფური კვანძების, თესგამონტარის, ადინრების, ათესლე ბუშტუკების, ყოველივე ამისი და შემდგომ შექმნა ნაწლავისგან ხელოვნური შარდის ბუშტის. როგორც ხედავთ, ეს მასშტაბურობის გამო ამ ოპერაციას ბევრი გართულების მაღალი პროცენტი აქვს. და მაღალი პროცენტის გართულებების გამო იგი ეს ოპერაცია წარმოადგენს დღეისათვის ცხელ, ასე ვთქვათ, საგანს განხილვისას. კერძოდ, ყველა თითქმის მსოფლიო მასშტაბის, საერთაშორისო მასშტაბის სამეცნიერო კონგრესებზე ხდება განხილვა საკითხისა, თუ როგორ შევამციროთ
გართულებების პროცენტი შარდისბუშტის კიბოს ქირურგიული მკურნალობისა და ხელოვნური შარდისბუშტის შექმნისა. ასევე როგორ შეუქმნათ მაქსიმალურად კომფორტი პაციენტს, კერძოდ არ დაკარგოს მან პოტენცია ამ ოპერაციის მერე და ჰქონდეს ასე ვთქვათ ხშირად ეს ახალგაზრდა მამაკაცებს და შეეხება მაგალითად მათთვის მნიშვნელოვანია რომ ჰქონდეთ პოტენცია შეინარჩუნონ და მათი ოჯახური ცხოვრებისთვის ეს მნიშვნელოვანია ხოლმე ასევე რომ შეინარჩუნონ შარდის შეკავების უნარი და ასევე რომ მინიმალური გართულებებით მოხდეს ესა. სწორედ ამას ეძღვნება ის ჩვენს მიერ ჩატარებული ჩვენს კლინიკაში ასე ვთქვათ ჩამოყალიბება ახალი მოდიფიკაცია ამ ოპერაციისა. და ეს მოდიფიკაციები უბრალოდ ეს მოდიფიკაციები წარმოადგენს დამზოგველ მოდიფიკაციას. მაშადმე ამ ჩვენ შევთავაზეთ სოფლიო საზოგადოებას და ამერიკის უროლოგთა ასოციაციას შევთავაზეთ ჩვენს მიერ შექმნილი ახალი ტექნიკური ნიუანსები, როგორიც არის ნერვების შენახვის ჩვენეული გზა, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ მამაკაცმა შეინარჩუნოს პოტენცია, სფინქტერის ანუ იმ კუნთის შენახვის ჩვენეული მეთოდიკა, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ შეინარჩუნოს შარდის შეკავება მამაკაცმა ოპერაციის მერე და ჩვენეული მეთოდიკა ახალი შარდისბუშტის, ნაწლავური შარდისბუშტის შექმნისა, რომელიც მინიმალურ ამცირებს მნიშვნელოვნად ოპერაციის შემდგომ გართულებებს. აი სწორედ ამიტომ და ეს ჩატარდა ასე ვთქვათ ეს ჩვენს მიერ ჩატარებული რეალური ოპერაცია ამ ოპერაციის ვიდეო იქნა წარდგენილი ამერიკის უროლოგთა 8 საათიანი ფილმი ლაივში პირდაპირ იღებდით ამ ფილმს? არა, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიღებდით, ჩვენ მთლიანად ვიღებდით, რა თქმა უნდა, ამას და შემდგომში აქედან იქ არის გარკვეული ძალიან მკაცრი კრიტერიუმები. აქედან აუცილებლად ის ვიდეო ფილმი რაღაც გარკვეულ მასშტაბში, გარკვეულ ფორმატში უნდა იქნეს ჩასმული, გარკვეულ დროში, მოცულობაში. ანუ ძირითადი ეტაპები ამ 8 საათიანი ოპერაციისა ვიდეო ასახულია ამ ვიდეო ფილმში და რომელიც წარდგება ამერიკის უროლოგთა ასოციაციის ყრილობაზე. საინტერესოა ეს ოპერაცია კეთება ენდოსკოპიური წესით თუ ღია წესით, ლაპაროტომიით და ისე მიდგომით? დიახ, ეს იმდენად რთული ოპერაცია, ეს კეთება ღია წესით და სწორედაც საინტერესო ეს არის, რომ დღევანდელ ასე ვთქვათ ლაპაროსკოპიის და რობოტული ქირურგიის ბუმში სწორედ ამერიკის უროლოგთა ასოციაცია ამ ღია წესით შესრულებულ ამ ურთულეს ოპერაციის ასე ვთქვათ ვიდეო აიარა მიიღო და ჩათვალა, რომ ამერიკელმა უროლოგებმა და მსოფლიოს უროლოგებმა უნდა ნახონ ეს და მათთვის საინტერესოა ეს ტექნიკა. განსაკუთრებით ამ პრინციპში ალბათ ესეთი სკრუპულოზური დონე, როცა ნერვი უნდა იპოვნო, არ დაზიანდეს ეს ნერვი, ეს ნერვები არის ძაფივითი განლაგებული და ანი სპინქტერები შეინარჩუნა, ესა ძალიან მართლა ძალიან იუველირული ტექნიკაა და ალბათ მიღწეოდეს მე მერე სხვანაირადაც იქნება ალბათ თქვენს მიერ კიდე მიღწეული და უფრო და ეს ძალიან კარგი და სასიხარულო ამბავია.